გამარჯობათ, მოგესალმებით პატრიცემულ რადიო მსმენელებს, ასევე მოგესალმებით ჩვენს Facebook Live-ის მაყურებელს. დღეს სამშაბათი, ეს კი ნიშნავს იმას, რომ რადიო არ დაიდარდოს პირდაპირ ეთერში, იწყება გადაცემა ქართული სპორტი. Да დღეს ძალიან საინტერესო სტუმარი ყავს და საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ, რასაც ძიუდო ქვია. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ საქართველოს ძიუდოის და ეროვნული ნაკრების მთავარი მწვრთნელი ლაშა გუჯეჯიანი. ლაშა, პირველ რიგში მადლობას გიხდით, რომ მოიცალეთ, მოხვედით ჩვენთან გადაცემაში სტუმრად და აი ამ რაღაცა ახალი ჩამოსული ხართ, როგორც ვიცი, ტაშკენტიდან. აი იმ შედეგის შემდეგ, რომელიც საქართველოს ნაკრებმა დადო 4 მედალი, 1 მსოფლიოს ჩემპიონი, 3 ბრინჯაოს მედალოსანი. მოდი ჯერ ლაშა რაღაცა პატარა შეფასებას ავით გავაკეთოთ. 4 მედალი ჩამოიტანა კლავ ნაკრებმა და აი ბოლო წლების ტრადიცია არ დაირღვა. რამდენად კმაყოფილიღათ, იმიტომ რომ თქვენ ჩამოხედით თუ არა ერთ-ერთ ინტერვიუში თქვენ განაცხადეთ, რომ რა თქმა უნდა კარგი შედეგია, უბრალოდ უკმაყოფილებს და უკმაყოფილებლობის გრძნობა დამჭრა, რაღაც მსგავსი იყო თქვენი მხრიდან განაცხადებული და აი ამასაც რო გაუსვათ ხაზე და ვისაუბროთ ამის შესახებ ყველგანაც. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მიმესალმები მსმენელს. შედობიან და ლამაზ დღეს უსურებ ყველას. ასევე მადლობა. რაც შეეხება თვითონ სოფლიო ჩემპიონატს, რა თქმა უნდა, როცა 9 სპორტსმენია, 9-ვე ჩვენი როგორც მეგობარი, ისე საგულშემატკივროთ გულშემატკივრობა შეგვიძლია თითოეულზე, გარდა იმისა, რომ მე მწვრთნელი ვარ და რაღაცა უფრო მეტი კონტაქტი მაქვს, მე მათი გულშემატკივარიც ვარ და გულის წყვეტას იწევს ეგ, რომ არიან სპორტსმენები, ზოგს რაღაცა ხელოვნურად შეუქმნეს დაბრკოლება, ზოგმა თავის შესაძლებლობების რეალიზება ვერ მოახდინა და ეს ფაქტი მთლიანობაში იწვევს იმას, რომ დამრჩა განცდა, რომ რეალურად მეტი შეუძლია გუნდს, მეტი პოტენციალი აქვს. თუმცა რაც მოხდა და რასაც მივახციეთ, ვფიქრობ, რომ ესეც ძალიან დიდი გადადგმული ნაბიჯია, ის რომ როგორც მინიმუმ შევინარჩუნეთ ის მოწინავე ქვეყნის სტატუსი, რომელიცაც ვიკავებით აქამდე, დღესაც ვიკავებთ თანამედროვე ძიუდოში. თვითონ შედეგი მეტყველებს იმაზე, რომ დამაკმაყოფილებელია რა თქმა უნდა შედეგის ნაწილში, თუმცა მე გული მწყდება როგორც მათ მეგობარს, როგორც მათ გულშემატკივარს, რომ სპორტსმენებმა, რომლებსაც რეალური შესაძლებლობები აქვთ აიღონ მსოფლიო ჩემპიონატის მედლები, დაგვრჩენ უმედლოდ. თუმცა ამითი არაფერი არ მთავრდება, ყველაფერი წინ არის და ეს ყველაფერი წინ არის, წინა საოლიმპიადო მზადება არის და უბრალოდ უნდა დაგვცალდეს, უნდა დაგვაცადოს როგორც მინიმუმ გულშემატკივარმა და არ შეიძლება ესეთ გამარჯვების ფონზე ესეთი რაღაც მეტნაკლები კრიტიკა, მეტნაკლებად რაღაცა ისე აუგის თქმა, იმიტომ რომ დღეს გვაქვს ჩვენ საშუალება იმისი, რომ გუნდს დავაკვირდეთ, გუნდში მოხვედრილ სპორტსმენებს წარსული წარმატებებით. დღეს იყო ეს ყველაფერი, ამ ყველაფრის შანსი, მსგავსი შანსი გუნდის დაკომპლექტების უკვე მომავალ მსოფლიო ჩემპიონატზე აღარ იქნება, იმიტომ რომ ძალიან ახლოს არის ოლიმპიური თამაშები მომავალი მსოფლიო ჩემპიონატიდან და ხაზგასმით მინდა იმ კრიტიკოსებს, რომლებიც რაღაცა გეგონება, რაღაცა გავაფუჭეთ და მარცხით დაუბრუნდით ქვეყანაში, მინდა მათ შევახსენო, რომ 99 წლის შემდეგ, როცა ამირან ტოტიკაშვილი გახდა მსოფლიოს ჩემპიონი, 2007 წლამდე 18 წლის განმავლობაში არ ყოლია მსოფლიო ჩემპიონი. ბატონო, 2007 წლის მერე ირაკლი ცირეკიძის მოპოვებული ოქროს შემდეგ 2014 წლამდე არ ყოლია მსოფლიო ჩემპიონი, რომელიც ავთან დიჭრიკიშვილმა მოიგო. 2014 წლის შემდეგ 2018 წლამდე მსოფლიო ჩემპიონი არ ყოლია და 2018 წლის შემდეგ ყველა ჩატარებულ მსოფლიო ჩემპიონატზე ყავს ახალი მსოფლიო ჩემპიონი. ვფიქრობ, რომ შედეგია, ვფიქრობ, რომ ეს არის ნამდვილად ქართული ძიუდოს წარმატება და ყველამ ერთად უნდა ვიხაროთ ამ ფაქტით და არ არის ეს საჭირო, რომ ჩასაფრებული პოზიციები და რაღაცა უკმაყოფილება გასაგები. ვფიქრობ, რომ უნდა გაიხაროს გულშემატკივარმაც და ის სურვილი, რომელიც ჩვენ გვაქვს, რომ უფრო მეტი და მეტი ეს ჩემში არ დამთავრებულა, ეგ მოტივაცია ჩემთვის ყოველთვის იყო და იარსებებს და ვიბრძოლებთ მაქსიმალურად, რომ ჩვენი ქვეყანა ვასახელოთ და ძალიან ბევრი მედლების რაოდენობა დავაბრუნოთ ქვეყანაში. მოდით ახლა მაინც დაუბრუნდეთ ამ მსოფლიო ჩემპიონატს და დავიწყოთ ჩემპიონი ტატო გრიგალაშვილით. ოქროს ბიჭი, მაგარი ბიჭი ძალიან, 91 კილოგრამ წონით კატეგორიაში. არ ვიცი,
წეგან ვაკვირდებოდი და ეს კარგი ფაქტი ალბათ თქვენც მიაქცევით ყურადღებას. გასული ოლიმპიადის ყველა მედალოსანი ჩამოიშორა ამ მსოფლიო ჩემპიონატზე დატომ, როგორც არის, ნუ ბორჩაშვილი ერთი არ ითვლება. ანუ პირველი, მეორე და მესამე ადგილი, მესამე ადგილი უბრალოდ ამას ვამბობ, ხო? მოუგო მოლაის, მოუგო ნაგასეს მანამდე, რომელიც ოლიმპიური ჩემპიონი გახდა და ფინალში მოუგო კასეს, რომელიც ასევე ბრინჯაოს მედალოსანი იყო. საოცარი ძიუდოვიჭი დავა და შენ სხვათა შორის აღნიშნე კიდეც ჩვენთან ინტერვიუში, პირველი არხის ინტერვიუში, მაშინვე დამთავრდა თუ არა, რომ ესეთი მსოფლიო ჩემპიონიო მე არ მინახავსო და აი ტატოზე არ შეიძლება რომ არ კითხო და არ ჩაგეკითხო ბოლომდე, რამდენად კმაყოფილი ხარ მეთქი როგორ კითხო კაცი მსოფლიო ჩემპიონი გახდა, მაგრამ იცი რას გულისხმობ, აი მისი ჭიდაობით, მისი ხარისხით, მისი სტილით და მისი შემართებით რამდენად კმაყოფილი ხარ პირველ რიგში? ძალიან ბევრი შთამბეჭდავი გამარჯობა მინახავს, რა თქმა უნდა, იგივე ჩემი მეგობრების მონაწილეობით, იგივე სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლების, რომელიც მომწონებია და რომელიც ჩემთვის იყო დამამახსოვრებელი. მაგრამ ტატო გრიგალაშვილმა დამანახა და დაანახა მთელს ძიუდოს სამყაროს, რომ ტატო გრიგალაშვილმა შეძლო რომ მთელი მსოფლიო ჩემპიონატის განმავლობაში თითოეული წამი მისთვის იყო გათვლილი, დაგეგმილი და არ იყო არცერთ შეხვედრაში შესული, ისე რომ რაც მოხდება, მოხდება, რაც იქნება, იქნება. არა, ტატო გრიგალაშვილმა მთელი მსოფლიო ჩემპიონატი ჩაატარა ისე რომ იცოდა რა უნდა ეკეთებინა ტატამზე. ეს ამან ამ ყველაფერმა შექმნა სრულყოფილი ჩემპიონი და ჩემ შეხედულებაში მსგავსად ადამიანმა თავი და ბოლო ყველაფერი ერთბაშად იცოდეს ერთ მსოფლიო ჩემპიონატზე მე მსგავსი არ მენახია და თავიდანვე იყო ყველაფერზე გაცემული პასუხი. ისე იმდენად პროფესიონალურად მიუდგა საკითხს და ის მინუსები, რომლითაც დღეს ჩვენ მაგალითად ხას უსვამთ, რომ ბალანსი უპირატესობა ქონდა ბალანსში მაგალითად მოლაის ან კასეს ან ნებისმიერ მათგანს, ის რაშიც იყო ეგ პრობლემა და საიდანაც გამომდინარეობდა, იყო ის რომ ტატო არ ითმენდა. ტატოს მოთმინების საშუალება არ ქონდა აქამდე, იმიტომ რომ ძალიან დიდი არსენალი აქვს ძიუდოსი და მთლიანად შედიოდა და იხარჯებოდა. დღეს ტატო გრიგალაშვილმა მოითმინა მსოფლიო ჩემპიონატზე, ითმინა იქამდე სანამ თავის მომენტს არ დააყენებდა და ფაქტის სახეზეა რომ მსოფლიო ჩემპიონი ყავს, ახალგაზრდა ბიჭია, მშრომელი ბიჭია, საკმაოდ ჯამრთელია ღმერთის წყალობით და ფიქრობ რომ ტატო გრიგალაშვილი ძალიან ბევრჯერ კიდევ, როგორც ბევრი სხვა ქართველი სპორტსმენი, კიდევ ძალიან ბევრჯერ გაახარებს საქართველოს, ქართულ გულშემატკივარს და ძალიან ბევრჯერ ადიდებს ქართული ძიუდოს სახელს ასე თავარი. კი ბატონო, რა თქმა უნდა და არ შემიძლია კას ფინალს არ შევეხო, ორი შიდო ჰქონდა მიღებული, ძალიან კარგად გვახსოვს დამატები დროში გადავიდა, კარგა ხანი ეჭიდავის, მაგრამ ერთი წამი არ მოასვენა მეტოქე და აი რევანშზე მინდა კითხოთ, იმიტომ რომ წინა მსოფლიოს ჩემპიონატზე ის ტკივნეული გარცილი მარცხი შემდეგ ტატომ ევროპაზე ხონ არ ვიცი, დალეცა ისე დღეს ჩააგდო ევროპის ჩემპიონატის ფინალში და აგემ მსოფლიო ჩემპიონატის ფინალშიც იგივე დამართა. ანუ ფსიქოლოგიურად როგორ იყო მომზადებული? აი ეს თქვენ ხართ ძალიან ძლიერი ფსიქოლოგი მწვრთნელის გარდა, აი ამას უსვამ ხას ყველა გადაცემაში. შემართება და მოტივაცია, თქვენ მოტივატორი ხართ ძალიან სერიოზული პირდაპირ ამ მოფამას და აი როგორ იყო ფსიქოლოგიურად, აი თუნდაც ფინალში კასეს წინააღმდეგ? წეხან რაც აღვნიშნეთ, ოლიმპიური თამაშების შემდეგ მე ტატოსთან გულწრფელად ვაღიარე რომ მისი მარცხი ერთმნიშვნელოვნად იყო ჩემი დანაშაული, იმიტომ რომ იქ ოლიმპიური თამაშების პერიოდში იყო რაღაცა ნიუანსები, რასაც ვხედავდი და არ მომწონდა და უბრალოდ სპორტსმენს იმ დროს არ უნდა უთხა. მაღაზე მანამდე მქონდა სამუშაო, რომელიც მე ოლიმპიურ თამაშებზე დავინახე და უთხარი რომ მე მას აღარასდროს აღარ მოვერიდებოდი, ეს იქნებოდა შეჯიბრის მიმდინარეობა, ეს იქნებოდა მზადების პროცესი თუ რაც იქნებოდა და ჩვენი მთავარი მიზანი იყო ის რომ ტატოსთვის და ტატოს თვითონ შეძლებოდა ის რომ მოეთმინა შეხვედრაში, გულისხმობ იმას რომ შეუძლია კაც 1%-ით მოუგოს და ტატო ხარჯავდა 1000000%. ამ ძალების შედარებას ვაკეთებ, რომ ერთი საშუალებით როცა შეგიძლია მოგება, რატო ხარჯავ მილიონს და ამ მილიონის ხარჯვაში შეიძლება რაღაცა შეცდომა დაუშვა და ზუსტად ეს იყო ტატოს შემთხვევაშიც მუდმივად ხელი შემშელი. ეს იყო მოტივაციაც, ეს იყო განწყობაც და ტატომ ამ ყველაფერს კარგად გაართვა თავი, იმიტომ რომ დაინახა სიჩქარით, იმ თავისი სიძლიერით, რომ მარტო თავის თავს უქმნიდა პრობლემას და სხვას ვეღარ უქმნიდი ჩვენ პრობლემებს. გულისხმობ ოქროს მოპოვების ნაწილში, თორე ისე მედლებს ვიღებდით და მუდმივად ელიტაში კი იყო ტატო. რაც შეეხება ევროპის ჩემპიონატზე, რევანში ევროპის ჩემპიონატზე იყო და ეხლა უფრო უარესი გაუკეთა კასეს.
კასესნაირი სპორტსმენი, კასესნაირი ტაქტიკოსი სპორტსმენი, დაღალა და ვიცოდით და დაგეგმილი იყო რომ კასე უნდა დაეღალა და კასეს დაღლის შემდეგ უნდა გაკეთებულიყო გდება და სედმიწეუნით ყველაფერი შეასრულა და ეს ფიქრობ რომ კასეს ისე შეურაცხყოფელია. კი ბატონას კასეს ხოთაშორის შემდეგ ინტერვიუში კი განაცხადა და აღიარა რომ მაჯობაო, მაგრამ ნუ მე მოვაო კიდე რევანშის დრო, მაგრამ იმედია ატოს ვეღარ დააგდებს უკვე მატიას კასე და ტატო გრიგალაშვილი აქვე ჩვენს რადიო მსმენელს და მაყურებელს უთხრათ რომ თლიანად რეიტინგის პირველი ნომერი არა მარტო თავისი წონის, ეხა გამოაქვეყნა IGF-მა ახალი რეიტინგი და თლიანად ყველა წონითი კატეგორიის ლიდერია 7495 ქულით. მოკლედ ტატო გავიარე და ტატო ოქროს ბიჭია და ტატო ძალიან მაგარი ბიჭია, ყველას გვეიმედება და არაერთხელ გაგვახარებს ბუნებრივია, ისე როგორც არაერთხელ გაგვახარებენ ლაშა ბექაური და ლუკა მაისურაძე. 90 კილოზე უნდა გადავიდე და უნდა კითხოთ აუცილებლად. ისე წავიდა ბადე თავიდანვე, როცა წილის ხრა შედგა, რომ ფინალამდე ეს ბიჭები ერთმანეთს არ ეკვეთებოდნენ. და ძალიან ძალიან ახლოს ვიყავით ამ ფინალთანაც, ქართულ ფინალთან. ეს იქნებოდა საოცარი შედეგი, თუმცა ძიუდოა სპორტია, ყველაფერი ხდება და მოდი დავიწყო ჯერ პირველ რიგში ლაშა ბექაური, ჩვენი მოქმედი ოლიმპიური ჩემპიონით, ძალიან მაგარი ბიჭი და რა ვიცი, საოც. ლაშა მისი აიღო ბრინჯაოს მედალი აღნიშნულ მსოფლიო ჩემპიონატზე, საერთოდ გდება არ გაუშვია და ისიც ამ ბობონოვთან ერთი შიდო ქონდა მიღებული და არ შემიძლია არ გითხო. წეგანაც საუბრობდი ლაშა ეთერში მოსვლამდე, რომ იყო რაღაც მომენტები, რაზეც ჩვენ გული დაგწყდა და გავაპროტესტეს. Ну, რაღაც საჯებს ვიცი, რომ წვრთნელებს არ გიყვართ მაინც და მაინც საჯებზე საუბარი, თუმცა ფოტო მასალასდებს, ვიდეო მასალასდებს და რაღაც ორმაგი სტანდარტებს ჰქონდა თითქოს ადგილი ამ უზბეკ ბობონოვთან. როგორ შეაფასებთ ამ შეხვედრას და აი რა განწყვა, იმიტომ რომ ზართული იყო, მე ლაშას გამოვიდა, მე ბრინჯაოზე კი შეჭამა ის სტატო მოსახლიშვილი, მაგრამ აი მანამდე აი ბობონოვთან ორთაბრძოლაზე რა სიტყვი თქვენ, როგორ შეაფასებთ ამ ორთაბრძოლას? თლიანობაში მინდა რომ თვითონ ლაშა ბექაურს შევე ხო? ლაშა ბექაური გასაგებია, მასზე მეტყველებს თავისი ტიტული, რომელსაც ატარებს, ოლიმპიური ჩემპიონია, მაგრამ მე მინდა რომ ვთქვა, რომ ლაშა ბექაური არის ადამიანი და სპორტსმენი დღეს, რომლის მომგები კაციც არ არსებობს დედამიწაზე. კი ბატონო. ყველაზე მაგარია, ყველაზე ძლიერია და ის რაც მოხდა მსოფლიო ჩემპიონატზე, რა თქმა უნდა, გულდასაწყვეტია და მართა შერჩევითი არ შეიძლება იყოს სამართალი. მე თავზდებ, მე მხსნი, ვიღაცა შენიანდებს თავს და არ ხსნი. კი ბატონო. ფიქრობ, რომ გულდასაწყვეტია. თუმცა იქაც იყო ესეთი ფაქტი, რომ იქ მაყურებელი, მთელი უზბეკეთი გულშემატკივრობდა, გუგუნებდა და არ ვიცი. ხელისუფლების წარმომადგენლებიც იყვნენ თუ არ ვცდები ხო? პრეზიდენტი, პრემიერი, რაღაცა მინიმალური შანსები, რაც მესმის და ვიგებ მათ დამოკიდებულებას, რომ ნებისმიერი შანსი თან მითუმეტეს ბექაურთან მინიმალური შანსი უნდა გამოიყენო. კაცმოთავს ვანაერად ვერ მოუგებ, იმიტომ რომ ძალიან მაგარი. კი, ჩაგეჭერები. წინა დღეს აწონვაზეც იყო რაღაც პრობლემები თითქოს და ეს. Ну, წინა დღეს რაღაცა დაბრკოლებები შეიძლება. ხო, ხელოვნურად იყო თუ ბუნებრივად მოხდა, როგორ შეაფასე? ხელოვნურად ვერ ვიტყვი ამასო. ხელოვნურად იყო, უბრალოდ პროტოკოლია, იქ როცა პრემიერი და პრეზიდენტი და მსგავსი რანგის ადამიანები მიდიან, იქ ყველაფერი იკეტება, ну, ყველგან ეგრეა. და ამან რაღაცა პატარა დაბრკოლება შექმნა, სულ 2 წუთზეა საუბარი, არაფერი კატასტროფა. შემდეგი კარიდან შემოვიდა, როგორც ვთქვი, წრე და არტყა და შემდეგ. და მე რეგ ცოტა ისეთი დიდი დარბაზი იყო, რამოდენიმე შესასვლელი გადაკეტილიყო და არაფერი, ისეთი უბრალოდ რაღაცა აჟიოტაჟი გამოიწვია. აქ ატყდა სხვადასხვა ერთი ამბავიო, თვითონ შაიხსნა. აჟიოტაჟი გამოიწვია, თუმცა არაფერი უკანონო არ მომხდარა, არაფერი ისეთი რომ რაღაცაში რაღაცასთან დავალდებულები ვიყოთ, ეგეთი ფაქტი არ ყოფილა. და მაქსიმალური გაკეთდა იმისთვის, რომ ბობონოვს მიიღწია წარმატება ლაშა ბექაურისთვის. რა თქმა უნდა, ამხელა ხარჯები ჰქონდა ქვეყანას გაწეული, რამოდენიმე ათეულობით მილიონი დოლარია დახარჯული მსოფლიო ჩემპიონატზე, თვითონ პრესტიჟია. იქ გაიჟღერა იმ ფაქტმა, რომ ყაზახეთის და უზბეკეთის პრეზიდენტები შეხვდნენ და ყაზახმა სპორტსმენმა მესამე ადგილისთვის მოუგო უზბეკს 60 კილოგრამში და ყაზახეთის პრეზიდენტს უთქვამს, რომ ჩემმა სპორტსმენმა შანსს მოუგო და იქ უკვე რაღაც სხვა ინტერესი გაჩნდა, ვერ ვიტყვი ახლა მე უფრო კონკრეტულად, მაგრამ ეს რაც დარბაში ისმოდა და იქ იგივე ჯარჯიზვია და უთან რამოდენიმე ადამიანთან ვისთანაც გვაქვს ჩვენ შეხება, იმათგან გამოვიდა ეს ინფორმაცია, რომ ძალიან ზედმეტად მონდომებული გახდა და ძალიან ინტერესით მოეკიდა ამ საკითხს, რომ უზბეკეთში წარმატება ყოფილიყო ან დარჩენილიყო თვითონ ქვეყნის პრეზიდენტიც.
ორი ოქრო კი დაიტოვა ეს ამასობაში უზბეკებმა, მაგრამ ნუ აი ისევ ბექაურსთან მინდა მიუბრუნდა და ბობონოვთან აი მარც კიდევ ერთხელ განუმარტო ჩვენს რადიო მსმენელს, ვინც არ უცის არ იცის და უბრალოდ ვერ ნახა ეს კადრი თავის არასწორად გადატარების გამო, მოკლედ რაღაც აკრძალული წესის გამო ჩახსნეს, რომელიც მე გაიშიფრა ფოტომასალაზებს, მაგრამ უარესი გააკეთა ტურობოვება ლიპარტელიანთან ჩაერჯო პირდაპირ ტატამიზე თავი, თუმცა ის მომენტი გაატარეს რატომღაც. ლაშა შემდეგ განეწყო ფსიქოლოგიურად მიუხედავთ აი მტკივნეულ თავად იქ კადრებში ჩანს ხო რომ გაკვირებული სახით გამოდის და იყურება რაზე მწნიანო, მაგრამ მე განეწყო და მაინც ბრინჯაოს მედალი უმარტივესად მოდით პირდაპირ თქვათ, უმარტივესად პატივსემ და ტომოსახლიშვილს ქართველია, მაგრამ რომელთანაც უმარტივესად არ შეუძლე ლაშა ბექაურს გამარჯვება. ეს ფაქტია და მგონია რომ სხვა თემაზე გადავიდეთ. ლაშა ძალიან მაგარი. ლაშა ძალიან მაგარი, ამაზე არავინ არ დააუს ბუნებრივია და ლაშას ნეიტრალურ სტატამიზე და სხვა ქვეყანას შეხვდება ბობონოს არაერთხელ და მე ვიცი რომ იქ სხვანაირად იქნება სიტუაცია. მე ნახოს ბობონოვმა როგორ უნდა. როგორ უნდა, კი ბატონო. და სანამ რეკლამაზე გავალთ აუცილებლად ლუკა მაისურაძესაც მინდა შევეხო ჩვენი კიდევ ერთი ბრინჯაოს მედალოსანი, რომელმაც ძალიან დასანანი მარცხი განიცადა ნახევარფინალში იტალიელ სპორტსმენთან 2-2-ში და 2-2-ეს, აი ორი წამიღა იყო დარჩენილი, გოლდენ სკორში გადავდიოდით და აი ამ სიტუაციაში რა მოხდა? რა შეეხება თვითონ ლუკა მაისურაძეს, ლუკა მაისურაძე მოგეხსენებათ, რომ ახალი გადასულია 91 კილოდან ევროპის ჩემპიონიდან, მოკმედი 90 კილოგრამში და იმას, რასაც ლუკა მაისურაძე აკეთებს დღეს, არის ნამდვილად გასაოცარი და მისასალმებელი ნებელი მხოლოდ. არანაირ კრიტიკას ის არ იმსახურებს, იმიტომ რომ სულ რამოდენიმე ხნის თვეების გადასულია 90 კილოგრამში და ის უკვე მოქმედი ჩემპიონია ევროპის, მსოფლიოს პრიზიორია 90 კილოგრამში და ვფიქრობ, რომ ეს იმის საწინდარია, რომ ჩვენ 90 კილოგრამში სერიოზული ძალა ვართ, სერიოზულ ძალას წარმოვადგენთ და ეს ორი მარგალიტი და კიდე ყოფს რამოდენიმე სპორტსმენი ისეთი, რომელიც ნამდვილად დაიცავს საქართველოს ღირსებას. რაც შეეხება თვითონ ფაქტს ნახევარფინალში, იქ იყო მარტო ის ფაქტი, რომ ეს არის ძიუდო და წამის მიასეთში რაღაც გაუთვალისწინებელი მოხდა, თუმცა გამოუსწორებელი, მაგრამ მომავალში ჯიბრებზე აუცილებლად გამოასწორებს ლუკას იმ ჯერა, ყველანაირი შესაძლებლობა და ყველანაირი საშუალება აქვს იმისი, რომ მანაც გაახაროს ქართველი გულშემატკივარი და თავისი სურვილები დაიკმაყოფილოს. იქ მომენტი ის გაშვებული გდება იყოს სუფთა ის პრინციპი, რომელიც აქვს ძიუდოს, რომ მინიმალურ შეცდომას წამის მესეჯი არ გვატიობს და ეგ იყო მეტი არაფერი. მაშასე დაუბრუნდით წირეს არეკლამო ჯრის შემდეგ რადიო არ დაიდარბოს პირდაპირ ეთერში და Facebook Live-ში. საქართველოს ძიუდოს ეროვნული ნაკრების მთავარი მწვრთნელი ლაშა გუჯეჯიანია ჩვენთან ერთად და საუბრობთ, რა თქმა უნდა, და ვაფასებ და ვაჯამებ მსოფლიოს ჩემპიონატს. ჩვენ სამი მედალოსანი შევაფასე უკვე და მათი გამოსვლა, მათ გამოსვლაზე ისაუბრა ჩვენმა სტუმარმა და კიდევ ერთი ბრინჯაოს მედალოსანი, თავის დროზე მსოფლიოს ჩემპიონი 2018-ის გურამ თუშიშვილი, ამჯერად დაჯერდა ბრინჯაოს მედალს. გურამი ძალიან მაგარ ფორმაში იყო, ვინც მიადევნა მის გამოსვლას თავიდან ბოლომდე თვალყური დაგვეთანხმება, მაგრამ აი გრანდასთან მარცხი ცოტა არ იყოს მოულოდნელი, ყო ალბათ ბევრის მოდი ამას პირდაპირ ვიტყვი. ფრეისი უფრო გვეშინოდა და ვეშინოდა ბევრი ექსპერტს და სხვა ძიუდოისტებს, მაგრამ გრანდასთან ალბათ არ იყო ეს დაგეგმილი, თუმცა ნუ ხდება ხოლმე კიდევ ერთხელ გავიმეოროთ ძიუდოა. საბოლოოდ გურამა მობილიზება შეძლო და ბრინჯაოს მედალი მოუტანა ჩვენს დელეგაციას. აი გურამზე რა სიტყვით ლაშა, რამდენად კმაყოფილი ხარ და რამდენად ის ინფორმაში იყო, რომელიც უნდა ყოფილიყო ამ მსოფლიო ჩემპიონატის ლებლობებიდან გამომდინარე აბსოლუტურად კმაყოფილი ვერ ვიქნები, თუმცა კმაყოფილების ნაწილი ის არის, რომ მედალი გვაქვს და ბრინჯაოს მედალი ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ ეტაპზე მისთვის. თუმცა არც ოქრო არ გვაწყენ და რომლის რეალური მოპოვების საშუალებაც ფაქტი გამოჩნდა აგერ გრანდა გახდა მსოფლიოს ჩემპიონი. Ну, რა თქმა უნდა, მე გული მიძიგერს და მგონია რომ მე კიდევ შემიძლია, მაგრამ აი გრანდასნაირკაც უეჭველი მოუგებდი თან მაგნაირ შეხვედრაში. მაგრამ გურამი 100-დან 100 მოუგებს, პირობას გაძლევთ, რომ ნებისმიერი შემდეგი შეხვედრა, რომელიც იქნება, გურამი მოუგებს მას 100-დან 100. უბრალოდ შემთხვევაა, ეგეც ძიუდოა. მანდაც მაგ ფაქტი იყო და იმ ოლიმპიური წარმატებიდან მთლიანობაში მე მინდა ესე შევაფასო და მაყურებელმაც თქო ძიუდოს გულშემატკივარმაც ეგ გაიაზროს და გაიფიქროს, რომ არ შეიძლება და ვერ მივალთ ჩვენ ზენიტში, რომ იყოს გუნდი დღეს, ვერ მივალთ პარიზის ოლიმპიადამდე ზენიტში, ვერ ვიქნებით. ამ ყველაფერს აქვს თავისი ციკლი, თავისი მომენტი, თავისი ზომა, წონა, რა დონეზე უნდა იყოს დღეს გუნდი, ან წარმატებას რა მოაქვს. ეს თუ შიგნით არ ხარ და თუ არ გრძნობ ამ ყველაფერს, რამდენად სასიხარულოც არის, რამდენად სასიხარულო, რამდენად რაღაც ნაწილში ხელი შემშლელია წარმატება და ვფიქრობ, რომ ესეთი გამოსვლა და ესეთი გამოსვლით მსოფლიო ჩემპიონატზე
მთლიანად გამოვედით ოლიმპიური თამაშების წარმატებიდან. თითოეულმა სპორტსმენმა, ესე რომ ვთქვათ, უკვე მიწა მიაყარა იმ წარმატებას და ახალი წარმატების ძიებაში გადავიდა გუნდი. უკვე სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ ამას. და ეს ფაქტი იდგა გურამის შემთხვევაშიც, რომ ზედმეტ პასუხისგებლობას მატებს რაღაცეები და რაღაცებში ვერ გავიარეთ ესე მყარად, როგორც შეიძლებოდა რომ გაგვევლო, მაგრამ ამაში დიდი კატასტროფა არ არის. ძალიან მნიშვნელოვანი ბრინჯაოს მედალი მოიპოვა გურამა თავის კარიერაშიც და თავისი მომავალი წარმატებებისთვის. მე მხოლოდ მადლიერება მინდა გამოვხატო, მხოლოდ კმაყოფილება მინდა გამოვხატო და ეს ფაქტი ვფიქრობ ესეთი გრანდასთან მარცხი მისთვის და ჩვენთვის ყველასთვის იქნება კარგი გაკვეთილი. კარგი გაკვეთილიც და ვფიქრობ, რომ მაგრან მაკდონის შეხვედას აღარაზუს აღარ წააგებს გურამი და რაღაც ნაწილში ალბათ ამ დროს ამ წუთას ეგ იყო საჭირო და ესე მოხდა. გასაგებია ლაშა, სანამ გუნდურზე გადავალთ, აუცილებლად გუნდურზე ეს ნავიკითხო. შემდეგი მსოფლიო ჩემპიონატი უკვე შედარებით მალე უწევს, 7 თვეში არის. აქვევე ეტყვი რადიომსმენელს, ვინც არ იცის, რომ 7-დან 14 მაისის ჩათვლით ყატარის დედაქალაქი დოჰა უმასპინძლებს შემდეგ მსოფლიო ჩემპიონატს და აქედანვე არ ვიცი რამდენად სწორი კითხვა, მაგრამ როდიდან დაიწყება მსოფლიოსთვის სამზადისი, იმიტომ რომ ჯერ ვიცით, რომ ეხაც აბუდაბის ტურნირი, შემდეგ წელს არაერთი სერიოზული ტურნირი გველოდება მსოფლიომდე წინ და შემდეგი მსოფლიოსთვის ეხა ცოტა ისეთი რთული შეკითხვა, მაგრამ აი რა შეიძლება დაუპირდეთ და დაპირდეთ გულშემატკივარს. მსოფლიო ჩემპიონატი, მომავალი მსოფლიო ჩემპიონატი, რომელიც მაისში გამართება დოჰაში, ძალიან მნიშვნელოვანი არის. უკვე ძირითადი ბირთვი, რაღაც უკვე მონახაზი უნდა შეიკრას ოლიმპიური თამაშებისთვის. რაზეც აქცენტი გაკეთდება და რომელ გუნდსაც ესე მივიყვანთ ოლიმპიურ თამაშებამდე. პირველ რიგში ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის წარსული წარმატებებით, რა თქმა უნდა, ამას ყველაფერს თავისი ძალა აქვს, ყველაფერს თავისი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ წარსული მიღწევებით მომავალი მსოფლიო ჩემპიონატი აღარ დაკომპლექტდება სრული პასუხისგებლობით, ვიძახი. ანუ რა იგულისხმება ამაში? იგულისხმება ის, რომ ვინც იქნება კონკრეტულად მსოფლიო ჩემპიონატისთვის მზად, ის გუნდი იასპარეზებს. ესე რომ ვინმეს გარანტირებული ადგილი აქ არ აქვს. ტატო გრიგალაშვილიც, რომ ტატო გრიგალაშვილია დღეს მსოფლიო ჩემპიონს, აქვს როგორც მინიმუმ ის დავალება და ის შესასრულებელი, რომ დაანახოს ნაკრების მწვრთნელებს, რომ ის არის ფორმაში და რომ მას მომავალი მსოფლიო ჩემპიონატის ჭიდაობა შეუძლია. ასპარეზობა მსოფლიო ჩემპიონატზე, როგორც მინიმუმ. სხვა დანარჩენ შემთხვევაში 60 კილოდან მოყოლებული მძიმე წონამდე დამთავრებული ყველა წონით კატეგორიაში რამოდენიმე წამყვანი სპორტსმენი დაგვიგროვდა. ძალიან გაზრდილია ძიუდოში კონკურენცია, ძალიან ბევრი ახალგაზრდა სახეები გამოჩნდა ძიუდოში და ვფიქრობ, რომ უკვე ის დროა, რომ რეალური ძალა, რეალური სახე თუ ვის რისი შესაძლებლობა აქვს, ყველას უნდა მიეცეს თანაბარი საშუალება. სოფლიომდე გამოიცდებიან ლაშა ეს ახალგაზრდები? აუცილებლად გამოიცდებიან. წელს რამოდენიმე ტურნირი გვაქვს, წლის ბოლოს უკვე გვაქვს დარჩენილი მასტერსი. ამ ყველა ტურნირს გამოვიყენებთ იმისთვის, რომ ის დივიდენდები, რომელიც შეიძლება სპორტსმენებმა დააგროვონ, ის წარმატებები, ყველანაირი საშუალება ექნებათ, რომ თავიანთი შესაძლებლობები გამოავლინონ და ვფიქრობ, რომ ძალიან მაგარი გუნდი წავდგებით ჩვენ, როგორც მინიმუმ შეიძლება იყოს იგივე გუნდი, მაგრამ იყოს ახალი სახეებიც, ხო? მე არ გამოურიცხავ, რომ შეიძლება იყოს ახალი სახე. აი რატო გეკითხებით, იცი? ხა ძალიან ბევრი აი თქვენ კრიტიკოსებზე საუბრობდით და ნუ იყო რაღაც მოსაზრებები, რომ აი სარდალიშვილს უნდა მეეცეს შანსი, აი სარდალიშვილს და ასე შემდეგ. ტერაშვილიც აიყვანეთ აგერ გუნდურში და იჭიდავა მანაც და ეხლა მოახლოვდა აბუდაბის გრანცლემი. როგორც უკვე 12 კაციანი შემადგენლობა ნახე, თუ რამე არ შეიცვალა ყოველ შემთხვევაში, ჯერ ესეთი შემადგენლობა დებს. უკვე გადახალისებული გუნდით მიდიხართ, შედარებთ ახალი სახეების გამოჩნდებიან, იქნებიან ძველებიც, აქ ბეხა გვინიაშვილის მიყავთ 90 კილოგრამში და აი მომავალ თაობაზე საუბრობდით თქვენ და აი მომავალ თაობაში იგივე განიხილება თუ არა 60 კილოგრამში კონკურენცია იგივე ლუხუმჩხუმიანთან, თემურნოზაძის და სარდალაშვილს? რა უნდა, მე არ მინდა ესე ხაზგასმით, რომელიმე წონითი კატეგორია გამოვყო, მე გეუბნებით 60 კილო და მძიმე წონის ჩათვლით ყველა წონაში იქნება კონკურენცია.
აი ამ აბუდაბის შემადგენლობაზე რას გვეტყვით? რის საფუძველზე მიიღეთ ეს გადაწყვეტილება, რომ ეს შემადგენლობაზე აიყვანოს? აბუდაბის Grand Slam-ზე დაკომპლექტდა იქიდან გამომდინარე, რომ სპორტსმენები, რომლებიც ვერ მოხვდნენ ევროპის ჩემპიონატზე, ხო, ნომრებად არ მინდა დავყო ვიღაცა პირველი ნომერია, ვიღაცა მეორე, მესამე. ესე კატეგორიების მიხედვით, როცა პირველი დაღლილია, მეორე შედის საასპარეზოდ, მეორე როცა დაღლილია, მესამე და ესე რიგი მოუწიათ, გამოსაცდელებიც არიან, აქვს სპორტსმენებს იმის საშუალება და იმის აუცილებლობაც დგას დღეს ნაკრებში, რომ მეტი პრაქტიკა დააგროვონ, საშეჯიბრო პრაქტიკას გულისხმობ და ყველანაირი ხელი შეწყობა აქვს დღეს და ყველას შეუძლია, რომ თავისთავად გამოამჟღავნოს და დაანახოს მწვრთნელებს, გულშემატკივარს, ვის რისი შესაძლებლობა აქვს და როგორც მინიმუმ მე ესე სუბიექტურად ვიღაცას სახეზე მოწონს და იმიტომ იძახის, რომ ვიღაცა სადღაც გუნჩი უნდა იდგეს, ან მსგავსი ფაქტები რო არ იყოს. საქმით, წარმატებით და შედეგით უნდა განისაზღვროს, ვის ეკუთვნის გუნჩი ყოფნა. ეს კიდე ისეთი ძალიან მარტივად მისაღწევია, დაითვლება, ყველაფერი დათვლადია, ყველა ასპარეზობა შეფასდება და შედეგს მიექცევა ძალიან დიდი ყურადღება, ხო? რა თქმა უნდა, შედეგს მიექცევა ყურადღება. არის რაღაც ნიუანსები, რაც გამოსასწორებელია, არის რაღაცეები ნაკრებში დაგვანახა მსოფლიო ჩემპიონატმა, როგორც გუნდი სპორტსმენების დამოკიდებულება არის შესაძლებელი, რაღაც ნაწილში მწვრთნელების დამოკიდებულება შესაძლებელია, ძალიან ბევრი მიმართულება ახალი გვაქვს ასარჩევი და ამისთვის ჩვენ დრო გვაქვს, არც კრიტიკის არ გვეშინია, არც გამოსწორების, არც ინოვაციების, არც სიახლეების და ვფიქრობ, რომ ყველაფერი ისე იქნება, როგორც ჩვენ გაგვიხარით. სამწვრთნელო შტაბში ხო არ იგეგმება რამე ცვლილება? თქვენ გასაგებია მთავარსამწვრთნელო შტაბში თვითონ აი თქვენი ვინც არიან დამხმარეები, თუ იგივე შემადგენლობა შეუძლებლად გააგრძელებს? მე გავაგრძელებთ ამ ეტაპზე მუშაობას. აბუდაბის მასტერსი, Grand Slam-ი, მე ბას მასტერსიც იქნება და უკვე შემდეგი წლიდან არაერთი ტურნირი მსოფლიო ჩემპიონატამდე. ა იქნება თუ არა ისეთი შემადგენლობა დაუშვათ, არ შემიძლია არ გითხოთ, რომ აი სოფლიომდე ისევ კიდევ ერთი ბირთვი გამოსადოთ, კიდევ ერთხელ ზირითადი სოფლიო ჩემპიონატამდე, თუ მაინც ყველა გადანაწილდება ყველა ტურნირზე სხვადასხვა სპორტსმენი? აა, ყველა ტურნირზე რა თქმა უნდა გადანაწილდებიან, იმიტომ რომ თანაბარი შესაძლებლობები მიეცეთ და თანაბარი შანსები მიეცეთ სპორტსმენებს და უკვე კონკრეტიკაზე რო გადავადა, თუ კი ერთნაირი შედეგები იქნება და უკვე გუნდი გამოსაყვეთი იქნება, იქ რა თქმა უნდა რამოდენიმე წონით კატეგორიაში სადაც უკვე გასარკვევი იქნება, ვინ უფრო ძლიერი, ან ვინ უფრო მეტად იმსახურებს ამა თუ იმ შეჯიბს, მაგი რა თქმა უნდა ჩვენ ტურნირებზე უნდა გავარკვიოთ და მიეცემათ საშუალება, რომ ერთმანეთს. არის ვარიანტი, რომ უშუალო შეხვედრაში გადაწყდეს ხოლმე, ნაკრებში ბოლოს აგზურს ვინ მოიპოვებს? ყოფილა ესეთ შემთხვევები თამაში? სამეთნიერო დღეს ისეთი ბიჭები ყოს, რატომაც არა. იქნება შეუძლებლად ამის შანსი. რატომაც არა, ეგ გადაწყვეტილების მიღებაში მე მაგალითად ძალიან მიმარტივებს გადაწყვეტილების მიღებას და ძალიან მარტივია ის, რომ შეხვდებიან ერთმანეთს ორი ძლიერი და და ეგ აიმარჯოს უძლიერესმა, ხო? უძლიერესმა გაიმარჯოს და იმ ვინც დაიმსახურებს ის იქნება. გოგოებზე არ შემიძლია კითხვა არ დავჩაგროთ, რა თქმა უნდა. ჩვენი ეთოლი პარტელია და სოფიო სომხიშვილი, რომლებიც ახლა წაყვანილი ყავდა ინდივიდუალურში, სამწუხაროდ ვერ გაკეთა შედეგი. არა და ეთო ძალიან ძლიერია და ვიცით ახალგაზრდებში ევროპა და მსოფლიოც აქ მოგებული დიდებში უკვე მედლების მოპოვებაც დაიწყო, მაგრამ ამ სოფლიოზე ეთომ ვერ შეძლო და ვერ მოიპოვა მედალი. და პლუს ამას გუნდურზეც მინდა ბოლოს სანამ დაგემშტობებით გითხოთ, სამწუხაროდ პირველივე წრეში გარგაგუმართა საფრანგეთში აქვს ეგრევე საფრანგეთი, რომელიც ფინალში გავიდა, მე იაპონიასთან 2-4 წააგო იქამდე, ძალიან მაგარი გუნდი ყავს და აი ამ გუნდურის ეს დაბალანსება რომ მოხდა 3-3-ზე ქალიკაცი, რამდენად სწორია თქვენი გადაწყვეტილებით, თქვენი შეფასებით და პლუს ამას როდის იქნება იმის შანსი უკვე რომ გუნდურში ჩვენ რაც შეიძლება მაღალ მიზნებზე გავიწიოთ აი ამ შერეულ მიქში გულისხმობ? Ну, ამ ეტაპზე რომ გვიჭირს მაგ შერეულ გუნდით ასპარეზობა, ეს ფაქტია, თუმცა შარშან მოახერხეთ და გავხდით ევროპის ჩემპიონები. რაც შეეხება რითი უნდა გამოვიდეთ მდგომარეობიდან, ვფიქრობ, რომ ეს ქართული რაღაცა ოჯახებში, რომ გოგო არ შეიძლება ძიუდოზე იყოს, ვფიქრობ, რომ თუ კი სურვილი აქვს შობელს, რომ ყავდეს შვილი ძიუდოისტი, არ აქვს მნიშვნელობა ეს ბიჭი იქნება თუ გოგო და ძალიან ბევრი გოგო ნელა იმსხრევა შეხედულებების და კარგია. ხო, დაიმსხრევა, როგორც კი დაიმსხრევა, ვფიქრობ, რომ იმდენად ძლიერია დღეს საქართველოსი ძიუდო, რომ ეს თავის გავლენას ქალთა ძიუდოზეც იქონიებს. თუმცა დღეს არაფერი არ არის სათქმელი, რა თქმა უნდა, ეთოც ძალიან მაგარი გოგო ყავს, ძალიან ძლიერია და ძალიან ბევრი რამე იგეგმება მასზე. თუმცა მთლიანობაში ის, რომ ჩვენ გუნდურ ასპარეზობაში რამე დღეს შეიძლება რომ კონკრეტული ვთქვათ, რომ ესე კონკრეტული ვთქვათ, რასაც შევძლებთ, ესეთი ფაქტი ამ წუთას ესე არ არის და ფაქტის სახეზია.
თაობა უნდა წამოვიდეს ალბათ კიდე უფრო მეტი გოგოებს ხო? ის არის საშრომი აქვს გოგოებს იშრომებენ მე იმედი მაქვს წნელებით თავს არ ზოგავენ რომ რამეში წინწაციონ გუნდი უფრო ძლიერები გახადონ გოგოები და ფიქრობ რომ ეს დროის ამბავია და ყველაფერი გამოსწორდება და ბოლო შეკითხვა მამაკაცებს გულისხმობ თქვენი აზრით საქართველოს ეროვნული ნაკრების მთავარი მწვრთნელის აზრით საქართველოს ვაჟ ძიუდოისტთან ნაკრები მსოფლიოში მოწინავე პოზიციაზე არის იაპონიასთან ერთად ოღონდ აი პირდაპირ მიპასუხოთ როგორც თქვენმა არა აი როგორც თუნდაც გარედან შეხედოთ ყავს თუ არა უძლიერეს შემადგენლობა მამაკაცებს შორის საქართველოს თითოეულ კატეგორიაში წარმოდგენილი სპორტსმენები არ გულისხმობ ახლა შედეგს და კრიტიკოსებს არ ჩაუყვები ახლა მე იქ სადაც არიან თვითონ მე გულისხმობ რას გადავხედოთ თითოეული წონით კატეგორიაში 60-დან ძიმე წონამდე რა ტიტულების მქონე ძიუდოისტები ყოფ ჩვენ ეროვნულ ნაკრებში და მე რა ვთქვა ვარც თუ არა მოწინავე მე მგონი რომ თვითონ გუნდი გასცემს ამ ყველაფერს ყველა წონით კატეგორიაში მსოფლიოს ჩემპიონი ყოფს ყველა წონით კატეგორიაში როგორც მინიმუმი ევროპის ჩემპიონი ყოფს გუნჩი რამოდენიმე ოლიმპიური ჩემპიონი ყოფს გუნჩი თავიდან ბოლომდე ყველა წონით კატეგორიაში მსოფლიოს პრიზიორები ყავს და რა ეს თუ არ ნიშნავს იმას რომ ჩვენ მოწინავეები ვართ მაშინ მე პასუხი არ მაქვს ხო ხო იმიტომ რომ უბრალოდ და მაყურებლისთვის ბოდიის გიხდით ერთ ფაქტს მინდა ლაშა შავდათუაშვილის ფაქტს მინდა შევეხო იმედი არ მიწყენს ამ გაჟღერებულ ინფორმაციას და მე მის ოჯახსაც უსამძიმრებ და ძალიან სამწუხარო ფაქტი შეემთხვა მას და მის ოჯახს გულისხმობ რომ მას მის მეუღლეს ძმა გარდაეცვალა და მაცხოვრებს ეს ახალი ამბავია ლაშა შავდათუაშვილი მთელი შეკრებების განმავლობაში გუნდში ყველაზე კარგად და სტაბილურად გამოიყურებოდა. თუ ვინმეს იმედი გონებაში, ერთ-ერთის ვინმეს იმედი, მყარი იმედი მქონდა, ერთ-ერთი იყო ლაშა შავდათუაშვილი, რომელიც ოპტიმალურად და აი ძალიან თვალსაჩინოდ იყო ფორმაში. თუმცა შეჯიბრის ღამეს, როცა უკვე შეჯიბრი მეორე დილას შეჯიბრზე უნდა გავსულიყავით, გააგებინეს რომ მის მეუღლეს ძმა გარდაეცვალა და მთელი ღამე უძილო ბიჭმა წინა ღამეს გაიგო. წინა ღამეს და რაც იბრძოლა და რაც გამოვიდა ესეთი დასტრესილმა ბიჭმა, მე ვფიქრობ ეს გმირობის ტოლფასია და მე მინდა რომ გულშემატკივარს და ქართულ ხალხს გავაგებინო ის რომ ლაშა შავდათუაშვილმა სტრესის ფონზე გააკეთა ეს ყველაფერი რაც გააკეთა და ვფიქრობ რომ მან აჩვენა ის რომ როგორც მინიმუმ გამოვიდა და დაიხარჯა და იბრძოლა. გასაგებია ეს არის ფაქტი და ის რომ ლაშა შავდათუაშვილს არ შეუძლია ან ვერ შეძლებდა აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ რომ მას ძალიან ბევრი შეუძლია ძალიან ბევრს შეძლებს კიდევ და კიდევ გულწრფელა და გულანთებულად თხოვ ქართულ გულშემატკივარს რომ უგულშემატკივროთ ლაშა შავდათუაშვილს და ბოლოს რას ეთქვით ქართულ ძიუდოს და არამარტო ძიუდოს სპორტის გულშემატკივარს რამდენჯერ და როდის გვასახელებენ კიდევ ჩვენ ძიუდოისტები უახლოეს ტურნირზე? ძალიან ბევრჯერ და თითქმის ყველა ტურნირზე გვასახელებენ და დავიცავთ ჩვენი ქვეყნის ღირსებას და მე ერთს ვთხოვ, მე ვიქნები მწვრთნელი თუ არ ვიქნები, გუნც უნდა მიეცეს განვითარების საშუალება, გუნც უნდა მიეცეს და უნდა დავანახოთ. რა თქმა უნდა, კრიტიკის გარეშე არაფერი არ გამოდის, მაგრამ მთლიანობაში მინდა რომ ყველას ურჩიო და უთხრა ის რომ ქართული ძიუდოთი ყველა მიამაყოს და იყვნენ ბედნიერები, იმიტომ რომ მართლაც ძალიან მაგარი გუნდი ყავს, სწორ გზაზე დგას რა თქმა უნდა და დღეს არის საქართველოში ერთ-ერთი სფერო, რომელსაც აქვს მომავალი. ძალიან დიდი მადლობა ლაშა გუჯეჯიანი საქართველოს ძიუდოს ეროვნული ნაკრების მთავარი მწვრთნელი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ჩვენ ახლა სარეკლამო პაუზაზე გავალთ და მე რამდენიმე წუთში დაგიბრუნდები და სხვა სიახლეებზე ვისაუბრებთ, ასე რომ დროებით.